მთავარეული პერიოდი იყო რაღაც ისა და რო პატრიარქი შემო ზუსტად შაბათი დღე არის. და რო გაიგო რომ მე ბიჭი შემეძინა რაღაც ისა და დამიძახა. და რო გაიგო რომ ბიჭი ისა, ხო მე ვთქვი აი სამშობლოში არის, ჩაყო ჯიბეში ხელი, ამოიღო და რაღა თანხა გადმომატოთ მაჩუქ, აი ეს ესო შენო დახმარების მიზნითო. მაშინ მღვდელი ვიყავი, ნუ ეს არის და ნუ მომცა ნუ ძალიან ხო შემწვა მომერიდა გავწიტი რაღაცა და ნუ მერე რო გამოვედი და რო დავთვალე ზუსტად ის თანხა იყო რომელიც სამშობიაროში მოითხოვეს რომ მე მთელი მშობიარობის და აი ამ მომსახურების იმაში რაც უნდა აი ჯიბეში ჩაყო ხელი ამოიღო და ეს იყო ზუსტად ის თანხა. აი შეიძლება ვიღაცისთვის ის არაფერი იყოს, მაგრამ ჩემთვისაც დავიწყარი ამბავი, რომ იმ დროს, იმ მომენტში 91 წელია წარმოიდგინე სროლა, უბედურება, ასეთი ის არის და ერთ-ერთ მღვდელს შვილი ეყოლა და ეს არ დატოვა ყურადღებით, ყურადღების გარეშე. კი, რა პრობლემა იყო რაღაც ისა და მაგრამ ეს წარმოიდგინეთ გუმანით. ესე იგი ამოიღო და ზუსტად ის თანხა, აი მე რო წამოვედი იმ დღეს სამშობლო მითხრეს რომ აი ეს თანხა უნდა მოიტანო. ასაოცრება. და ზუსტად ის თანხა მომცა მე ჯიბიდან, თან.